თავში შეხვედრა მეორე ტურში მოიგო სულორთან 2-1. დაკარგული გულებიც ხედავთ კიდე ეკრანებზე. Tetri formebit, xolo shavi formebit itamashebs Marneulis Algetis. Saram shekhvedra daiqeba, maramde shendebshi nomer 7 Lasha Paramidze, nomer 8 Otar Kharshiladze, nomer 10 Georgi Gabriadze, nomer 11 Mikhail Mikheladze, nomer 13 David Udumashvili da nomer 20 David Chachua. Gundis mtavari mtsneli gakhavt Gocha Georgioliani. Ai pirveli sheteva Algetis, tumtsa akarga tamashobe Algetis gundis kapitnis golit. Algeti da shemdeg ukve აი კი ძალიან სახიფათო იარის და გადარჩა გაშობურგოს პარკეთილი. ჩვენ ამას განმეორებით ვიხილავთ ამ ეპიზოდს. აი შეხედეთ კიდევ ერთხელ არეულობა აქ ჯერ მცველების ზუსტო თამაში მიქელაძე გახლავთ ეს მოთამაშე, შემდეგ ჩაწოდება და ძალიან ახლოს ხო ბუჩკური იმასთან რომ ანგარიში გაიხსნა. ესე 13 მინუტი არის უთამაში, რომელიც კარგად თამაშობს და აქ დარტყმა და გადარჩა უკვე გაშობურგოს ბარამიძე. კიდევ ერთი გზელი გადაცემა, რამიშვილი დარტყმა და მეკარე თამაშობს ამ შემთხვევაში კარგად. აი ესეთი გადაცემები და რა მე ძალიან მომეწონა. სკური ამის შემდეგ სკურმა 4-2 დაამარცხა უკვე შემდგომ ალგეთი. აქ კიდევ ერთი მომენტია, სტუმრების დარტყმა და მეკარე კარგად თამაშობს ამ ეპიზოდში. ჯალაღონია უკვე გადააწოდა პუნტურს. გზელი გადაცემა კლავ პუნტურის. აი კარ არის თამაშგარეთ მდგომარეობა ტორონჯა. არიყო, არიყო თამაშგარე მდგომარეობა და ტორონჯოს შეეძლო ანგარიშის გახსნა სეზონში თავისთვის მესამე ბურთის გატანა და აი ბუნტურის გადაცემები, რაზე ვცხოვრობ, ძალიან შუიდან არის ძალიან სახიფათო. როგორ წესი 1-1-ზე ტოვებს ხოლმე. თანაგუნდეს არიყო თამაშგარე მდგომარეობა. ტორონჯაძე ბერი თამაშა კარგად, არა და ბიჭს ამ მანძილზე გაითამაშა გოგობერიშვილთან, კლავრამიშვილი. კარგად გასტა მეორეს ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და 1-0 დაწინაურდა ვარკეთილი. ბრავო, 1-0. გუნდს დაუფასდა ბოლო წუთებში აქტიურობა, რამიშვილი გოგობერიშვილის კარგად გათამაშებული კომბინაცია, რამიშვილის ჩაწოდება და ვარკეთილი დაწინაურდა 1-0. კიდევ ერთხელ განმეორებით ეპიზოდი თავიდან ბოლომდე. რამიშვილმა გაითამაშა გოგობერიშვილთან, კარგად თამაშობს, აა კარგად გაცდა შეწრულს, ჩაწოდება და თავისი პირველი ბურთი გაიტანა ჯომინდავა სეზონში. 1-0 ჯომინდავაცვის ეს პირველი ბურთი გახლავთ. არ არის თამაშგარე მდგომარეობა. აქ მეკარე ცუცური იყო ამ მანძილიდან თავი დარტყმული ბურთაზე. ალგეთი. აქ კი გამოიწველებს გამოგდ ბურთი დარტყმა, რა კარგად თამაშობს მეკარე. თავი და ბოლო უნდა ნახოთ ეს ეპიზოდი. ერთ ეპიზოდი. ფარსალის ჩამოწოდებულ ბურთზე. მიქელაძე თამაშობს, ამდენადაც დავინახე. და წინა შეტევაში და ეხლაც მესამე ეს ეპიზოდიც ნახეთ კიდევ ერთხელ მეორებით. აი ეს ჯიოშუც გამოაკ. მე შეწირული უთყავს მეკარე თამაშობს კარგად. აკარ გავიდა მიქელაძე დარტყვა. და შეიძლება რამიშვილზე გადაცემის გაკეთება ბასლაშვილი თუ დაინახოს. კარგად აკეთებს გადაცემას ტორონჯაძეზე, ტორონჯაძის გადაცემა და 2-0 ტორონჯაძე. რამიშვილი როგორ წესი ძალიან სახიფათოა ნებისმიერი გუნდისთვის. 2-0, ეს იმას ნიშნავს, რომ შეხვედრის 71 წუთზე ორბურთიანი უპირატესობით დაწინაურდა ვარკეთილი. რამიშვილისთვის სეზონში მეოთხე ბურთი გახლავთ, წინა ტურში ჰეტრიკი შეასრულა. ბასლაშვილის ძალიან კარგი გადაცემა ტორონჯაძე დაინახა გახსნელი. რამიშვილი ვერ გეტყვით, რომ მაინდამაინც იდეალური გადაცემა იყო, ვერც იმას ვიტყვით, რომ პირველს არ უნდა ეთამაშა ამ ბურთზე. მე ვფიქრობ, მაინც ალბათ პირველს უნდა მიესწრო ამ ბურთისათვის. ნახეთ, ამდე ხანი მიდიოდა ბურთი. არის ახარშაძის დარტყმა, მეკარე მოიგერია ბურთი. კარგად თამაშობს პუნტურმა და განმოხდა მდგომარეობა. გოლი გადაცემა და გოლი. ტორონჯაძე, კაია, შეიძლება დარტყმა, დარტყმა და გადარჩა გაშობულგოს ვარკეთილი. ალგეთი უბრალოდ. ჩალაღონია. კიდევ ერთი ჩაწოდება, დარტყმა და 3-0. გატანელი გოლის ავტორია ბასილაშვილი. ზაქარია ბასილაშვილი გატანელი გოლის ავტორი, 3-0. ეს მისთვის არის სეზონში მეორე ბურთი, მან
ეგრისთან გამოიჩინა თავი და დღევანდელ შეხვედრაში. გუნდის კაპიტანი გახდა ვასილაშვილი, რაც ქებაძე გავიდა, როგორც ხდება ხოლმე ტრადიციულად და კაპიტნობა გოლით აღნიშნა. აი კიდევ ერთხელ ჩაწოდება ნახოთ მიქელაძის. უბრალოდ გადაცემა იყო ტორონჯაძეზე და შემდეგ უკვე ტორონჯაძის დარტყმული ხვთე მცველს უდუმაშვილს გამოვაკ. ვალი გადახილია ჯეს. ჩაწოდება შემდეგ უკვე საჯარიმოში ჯალაღონიასი და არ გაჭურებია. სამოცდა მეთხუთმეტე წუთი, ესე არის მითითებული ოფიციალურად, ჩვენ 75-მეთხუთმეტე წუთი ჩავწეროთ ორონჯაძე. ჯალაღონია კლავურთით. შუა შეკეთის გადაცემას ბასილაშვილი. კარგი გადაცემა ბასილაშვილის შილაკაძე და მეკარე თამაშობს კარგად. მაღაროელი დააგროვებს თუ ესე დასრულდა მატჩი 8 ქულას. აქ კი საბოლოოდ კი არა და აუცილებლად ჯალაღონე გამოიჩინა თავს. გოლს პლუს საგოლე გადაცემა 4-0 79-ე წუთზე. ოთხბურთიანი უპირატესობა გახდა ვარკეთილის მხრიდან ჯალაღონიათვისაც სეზონში პირველი ბურთი გახლავთ. კიდევ ერთხელ ნახეთ გამეორეს, სწრაფად გაითამაშეს ბურთი. ბასილაშვილის გრძელი გადაცემა და ჯალაღონიას გოლი. ესე იგი ამიშვილმა საგოლე გადაცემა გააკეთა და გოლი გაიტანა. ბასილაშვილმა გოლი გაიტანა და საგოლე გადაცემა გააკეთა და ასევე ჯალაღონიამაც სწორედ ბასილაშვილზე გააკეთა საგოლე გადაცემა და თანაგუნდას დაუბრუნა. ვალი ასე ვთქვათ, ჭალებში რა თქმა უნდა, მაგრამ საინტერესო ეს ფაქტია, რომ სამა მოთამაშე გოლის გაიტანა, საგოლე გადაცემაც მითოლა, აქ ბასილაშვილი შეეძლო საერთოდ დუბლი შეესრულა, მაგრამ ის დარტყმული არ არის. წოდება დარტყმა 5-0. უბრალოდ ვერ დავინახე პირველ ცდაზე გოლი ვინ გაიტანა და კი საბა ჯიოშვილი გატანილი გოლის ავტორი 5-0. ჯიოშვილისთვის მართალია ეს ლიგა 4-ში პირველი ბურთია მიმდინარე სეზონში, მაგრამ მას ერთი ბურთია გატანილი და გატანილია გალგეთის კაში საქართველოს თასზე. ჯიოშვილმა აქაც გამოიჩინა თავი, შამათავა ჩაიწერა აქტივში საგოლე გადაცემა 5-0. 5 ბურთი სკურთა, 5 ბურთი ალგეთთან, 10 ბურთი ორ მატჩ ორ საშინაო შეხვედრაში. დავამატოთ ის ერთი ბურთი ეგრისთან, რომელიც აქ გატანილი გულს და 11 ბურთი, რადგან შილაკაძემაც შეძლო და თაზე გაუტანა ალგეთს. სწორედ შილაკაძე არის ხა ბურთი დარტყმა, მეკარე კარგად თამაშობს და არა, უკაცრავ, შილაკაძე არის ეს მოთამაშე, ზუსტად ჩემი სიტყვები გაამართლა. 6-0. აი ამ ორმა მოთამაშემ ბოლო ორი გატანილი გოლის ავტორობა თაზეც გამოიჩინეს თავი. ჯიოშვილი შილაკაძე. მიქელაძე იყო ის მოთამაშე, მით ჩააწოდა. ა აი კიდევ ერთხელ აქ წაართვეს ბურთი. კარგად გაემართა. შამათავა გააკეთა გადაცემა მიქელაძეზე და არტყვა მეკარე. კარგად თამაშობ, თუმცა დაცვა კიდევ ერთხელ ჩავარდა ამ შემთხვევაშიც და თავი გამოიჩინა შილაკაძე. ნახეთ, აქედანაც ჩანს, როგორ უცხო ყოველთ არის დარჩენილი შილაკაძე და შესამოსად არ გაჭურებია დამატება. ფიფიამ არაფერი არ დაამატა ჩვენ დღევანდელ შეხვედრას. მატჩი დასრულდა 5-0. ჯომი დავა 6-0 უბრალოდ. 5-0 არა. ჯომი დავა 45 წუთზე 1-0, რამიშვილი 61-ე 2-0, 75-ე ბასილაშვილი 3-0, 79-ე ჯალაღონია 4-0, 99-ე და 90-ე წუთზე ჯიოშვილმა და შილაკაძემ გამოიჩინეს თავი. 5 და 6-ე ბურთები გაიტანეს. დავით მაჩიტაძეს ხედავთ ჩვენ ერთ-ერთ სულს და გულს პარკეთილის, რომელიც ბიჭებს ულოცავს გამარჯვებას. ეს ბასილაშვილია გუნდის კაპიტანი. ნიშნული გამარჯვება იყო.